სახელითა მამისათა და ძისათა და სული საწმინდისათა. უფლის ეს სიტყვები, რომ ვისაც მეტი მიეტევება, ის მეტად შეიყვარებს და ვიცით რა, რომ უფლის სიყვარული, ღვთის სიყვარული არის მაცხოვნებელი და ეს არის სწორედ მაცხოვნებელი, ცოტა უცნაურათაც ჟღერს. იმიტომ რომ ჩვენ რაც მეტად მოგვეტევება უფლის ამ სიტყვების მიხედვით, უფრო მეტად შევიყვარებთ. რაც მეტად მოგვეტევება ცოდვანი თავისთავად ცხადია და შესაბამისად კითხვა ჩდება, ესე იგი, რაც მეტად ცოდვილი ვარ, უფრო მეტად შევიყვარებ უფალს და თუ ნაკლებ ცოდვილი ვარ, ნაკლებად შევიყვარებ უფალს. ამ სიტყვებს ეხმიანება უფლის ცნობილი სიტყვებით, როცა იგი ამბობს, რომ მოვედი არა წოდებად მართალთა, არამედ ცოდვილთა სინანულად. თითქოს მართლებს გვერდს უვლის უფალი და ცოდვილებს მოუწოდებს. თუმცა ცოდვილებს სინანულისათვის. რა თქმა უნდა, აქ ესე პირდაპირ არ შეიძლება გაგება ამ სიტყვების, რომ თქვა, მაინდამაინც დიდი ცოდვილი უნდა იყო, რომ მეტად შეიყვარო. და თუ ადამიანს რაიმე ცოდვები უმძიმესი არ ჩაუდენია, თქვა, ის ნაკლებად შეიყვარებს. ამიტომ ჯობია, როგორც პავლე მოციქული ამბობს, აბა ვცოდოთ, თქვა, პავლე მოციქულის სიტყვების პერიფრაზირებას ვაკეთებ. რომ მადლი გამრავლდეს, სადაც გამრავლდება ცოდვა, მან მუნ გარდაემატება მადლი, პავლე მოციქული ამბობს. აბა ვცოდოთ, მე პავლე მოციქული კითხვასოს. საქმე იმაშია, რომ აქ როცა ვსაუბრობ ცოდვაზე, უპირველეს ყოვლისა იგულისხმება არა ჩვენს მიერ ჩადენილი საქმეები, თუმცა ჩვენ ვიცით ბევრი მაგალითი, იგივე მარიამ ეგვიპტელისა, ვიცით ჯვარცმული ავასაკისა და ასე შემდეგ, ცოტა უმძიმესი ცოდვებით მიდიოდნენ უფალთან და როგორ იყვარებდნენ უფალს. მაგრამ უპირველეს ყოვლისა აქ იგულისხმება არა ჩვენს მიერ ჩადენილი უმძიმესი ცოდვები მაინდამაინც, არამედ ჩვენს მიერ დაცემული ბუნების განცდა და ამ ბუნების აღქმა და ამ ბუნების გამო ტკივილი და გლოვა, მგლოვარება, როგორც უფალი გვასწავლის, და დატარიყვნენ მგლოვარენი, რამეთ ვიგინი ნუგეშინის ცემული იქნენ. როცა ადამიანი აცნობიერებს საკუთარ თავის დაცემულობას, როცა ადამიანი ხედავს საკუთარ თავში სიტყვების რეალიზებას, სიმართლეს უფრო სწორედ უფლისა, როცა იგი ამბობს, რომ ადამიანისათვის შეუძლებელია სასუფეველში მყოფობა. როგორ უნდა დაინახოს ადამიანმა საკუთარი თავი ისე, რომ მისივე თვალში შიგნით ხედავდეს, რომ უფალმა რა მიუტევა, ანუ რისგან კურნავს უფალი და როგორი მადლიერება უნდა გაუჩნდეს ადამიანს. საერთოდ, როცა ადამიანი სულიერ ცხოვრებას იწყებს, ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ის, რომ უკვირს ადამიანს, რომ რაღაც ცოდვებს აღმოაჩენს და გარკვეული ეტაპები აქვს ხოლმე ადამიანს სულიერ ცხოვრებაში, რომ ვთქვათ, მე გარკვეული პერიოდი მოისვენებს, მე ისევ გაუკვირდება, იმიტომ რომ კიდე რაღაც იპოვა და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ეს საკუთარი დაცემული ბუნებით და საკუთარი დაცემული ბუნების გამოვლინებები აღარ განგაცვიფრებს. როდესაც საკუთარი დაცემული ბუნება აღარ შეგაძრწუნებს, როცა აღარ გექნება ეს მწველი განცდა საკუთარი უღირსებისა და ღმერთთან ყოფნის უნარობისა, სწორედ იქ ვთავრდება სულიერი ცხოვრება, იმიტომ რომ საკუთარი თავის ადეკვატური აღქმა, ანუ ის აღქმა, რაზეც უფალი ამბობს, რომ სასუფეველში ყოფნა ჩვენთვის არის შეუძლებელი, თუ არა ღმერთის მიერ. აი ეს აღქმა და ეს განცდა მხოლოდ მაშინ შეიძლება დაეწყოს ადამიანს, როცა მას ღვთის მადლი ეხმარება, როცა ადამიანი ღვთის მადლთან თანამშრომლობს. და ეს კიდე მაშინ ხდება, როცა ადამიანი ცდილობს ქრისტეს უერთგულოს და მისი მცნებები აღასრულოს. ანუ ამ დროს ადამიანში არის აი ეს მადლის მოქმედება. მადლის მოქმედება და ამიტომაც ამბობს კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში, მეორე ეპისტოლეში პავლე მოციქული დღეს, რომ ჩვენ მადლმა მოგხედა, ჩვენ ეხლა არის გაღვიძების ჟამი, ეხლა არის ზუსტად ჩვენი გადარჩენის და ხსნის დრო და ხსნის ჟამი. ეხლა, იმიტომ რომ მადლმა მოგხედა. თუ არა მადლის გარეშე, ეს არ ხდება როგორც წესი და ამიტომ, როდესაც ჩვენ ეს განცდა გვაქვს, საკუთარი ცოდვილობის და საკუთარი უღირსობის განცდა, რომელიც კიდევ ვიმეორებ, უფლის
უფლისადმი სწრაფით, უფლისადმი ერთგულებით მოდის. ანუ ღმერთთან თანამშრომლობთ ჩვენ ამგვარად. ჩვენ ვირწმუნეთ, რომ იესო ქრისტე არის განკაცებული ღმერთი. ჩვენ ვცდილობთ, ვუერთგულოთ მას ყოველდღიურ ცხოვრებაში, ჩვენს არამარტო ცხოვრებაში, საქმის თვალსაზრისით, არამედ სიტყვით და გულის მდგომარეობით. ჩვენ ვცდილობთ ჩვენ ერთმანეთს რეალიზდეს იმაში, რომ ჩვენ იგი ვეძებოთ საკუთარ თავში, მე გულისხმობ მასთან ურთიერთობას, რასაც სიხასტური პრაქტიკა ქვია და ჩვენ ყოველივე ეს გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ შემდეგ ღმერთმა ითანამშრომლოს ჩვენთან, იმიტომ რომ ასეთი ცხოვრების წესით ჩვენი გული მეტნაკლებად განწმენდის მდგომარეობაში დგება. ჩვენ ვებძვით საკუთარ თავში არსებულ ნებებს, ჩვენ ვარჯიშობთ სათნოებების მოხვეჭაში. რა თქმა უნდა, არაფერი არ გამოგვდის არცერთი მიმართულებით, მაგრამ ჩვენ მაინც ვაკეთებთ ამას და ვაკეთებთ არა იმიტომ, რომ ჩვენი კეთება არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი იმ კუთხით, რომ მე თუ გავაკეთებ, მოვიპოვებ, მე თუ შევებრძოლებ, დავამარცხებ და ასე შემდეგ, არამედ ჩვენ ვაკეთებთ ამას და მოქმედებთ ასე, იმიტომ რომ ჩვენ სხვაგვარად არ შეგვიძლია. ჩვენ სხვაგვარად იმიტომ არ შეგვიძლია, რომ ჩვენ ვირწმუნეთ, რომ იესო ქრისტე არის ღმერთი ადამიანად მოსული. არ შეგვიძლია, რომ ჩვენ მას არ ამისი ერთგულება არ გსურდეს, არ შეგვიძლია, რომ ჩვენ იგი არ ვეძებოთ. ეს არის სწორედ ქრისტიანის მდგომარეობა. და ამიტომ ვაკეთებთ. კიდევ ვიმეორებ, იმიტომ კი არ ვიხწვით, ასკეზა იმიტომ კი არ გვაქვს, იმიტომ კი არ ლოცვაში, იმიტომ კი არ ვცდილობთ, რომ ამით რაღაცას მივახცევთ. ამით ვერაფერს ვერ მივახცევთ. ადამიანი აბსოლუტურად უუნაროა ღმერთთან ურთიერთობისათვის, მაგრამ ამით ჩვენ ვადასტურებთ იმას, რომ უბრალოდ ვადასტურებთ ასე, არც არავის არაფერს არ უდასტურებთ. ჩვენ სხვანაირად არ შეგვიძლია. ჩვენ არ შეგვიძლია, რომ ღმერთი არ ვეძებოთ. ჩვენ არ შეგვიძლია, რომ არ ვეცადოთ ქრისტეს უერთგულოდ. ეს არის ქრისტიანის ნორმალური მდგომარეობა. სწორედ აი ამის გამო, რომ არ შეგვიძლია სხვანაირად და აქედან გამომდინარე არსებობს ის ასკეზას და ღვაწლის, თორე თუ აქედან გამომდინარე არ არის, თუ მე მგონია, რომ მე რო ასკეტურად ცხოვრობ, კარგად ვიმარხულებ, ღამე წამოვდგები, ბევრ ლოცვას წავიკითხავ, მოყვასთან ვეცდები, რომ საკუთარი ნებისყოფის მოხმობით უფალს უერთგულო და ასე შემდეგ, მე თუ მეგონება, რომ ამით მადლს მოვიხვეჭ, ეს არის უკვე ხიბლის წყარო. მე ვიღვაწე ბატონო და მადლიც მოვი. მე არ ვიღწვი, იმიტომ რომ მადლი მოვიდეს. მე ვიღწვი, იმიტომ რომ სხვაგვარად არ შემილია. ხოლო მადლის წყარო, მაცხოვნებელი არის ხოლოდ ღმერთი. ხოლოდ ღმერთით ვცხონდები. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტებია, რომელიც კარგად უნდა გვახსოვდეს. და როდესაც ადამიანი აი ეს ვერ ისვენებს და საკუთარ თავსაც არ ასვენებს, იმიტომ რომ მას ღვთის გარეშე არ შეუულია. როცა ის იმ ერთ მარგალიტს ეძებს, ერთ-ერთი გავში რომარი, რომლის გამოც ყველაფერი გაყიდა, ყველაფერი უარყო და იმ მარგალიტს ეძებს და მისი ცხოვრების საზრისი ხდება იმ ერთი მარგალიტის ძიება, აი მაშინ სწორედ უფალი წყებს ჩვენთან თანამშრომლობას ადამიანთან, რომელსაც უბრალოდ სურს უფალი. არ შეუძლია, მაგრამ სურს. და აი ეს თანამშრომლობის პერიოდი დგება და ეს თანამშრომლობის პერიოდი დგება მაშინ, როცა შენ გრძნობ ადამიანო, რომ ცოდვილი ხარ, როცა შენ გრძნობ, რომ უღირსი ხარ, როცა შენ გრძნობ, რომ ცხონება ღმერთთან ყოფნის უნარი არ აქვს. და როცა ეს გაწუხებს, როცა აი ეს საკუთარი დაცემული ბუნება გაწუხებს, როცა საკუთარი დაცემული ბუნება ყელში ამოგივიდა, როცა საკუთარი დაცემული ბუნება თავარ მტრად მიგაჩნია უფალთან ურთიერთობის საქმეში, თავარ წინააღმდეგობად, როცა შენი დაცემული ბუნება არ გაძლევს იმის საშუალებას, რომ ამ ქრისტიანი იყო ამ სიტყვის დიდი გაგებით და სასუფეველში შეხვიდე, ღმერთთან ყოფობა ქრისტეს დაემსგავსო, აი როდესაც შენ ამას გძნობ, ამით და შეზრწუნებული ხარ ხშირად ამით, როცა კიდევ და კიდევ და კიდევ და კიდევ და კიდევ აღმოაჩენ ამ და შენი დაცემული ბუნებისგან გამომდინარე ათას მზაკრობას, ეს ნიშნავს იმას, რომ მადლი შენთან არის. ამიტომ ერთი სხვა არის მგლოვარების საფუძველი, ნეტარიყვნ, მაგრამ ეს არის აგრეთვე ნეტარების საფუძველი, იმიტომაც გვეუბნება ნეტარიყვნ მგლოვარენი გულით, ამეთუ იგი ნინუგეშინის ცემული იქნება. იმიტომ რომ სწორედ ასე დროს და ასე შემთხვევაში ნიშნავს იმას, ეს ნიშნავს, ესეთი მდგომარეობა ნიშნავს, რომ ღვთის მადლით ვხედავ მე ამ ყველაფერს. ესე იგი ღმერთმა მომხედა, ეს არის ჩემი ხსნის და ჩემი მიტევების და ჩემი გადარჩენის, ჩემი სიცოცხლის ჯამი დადგა. და ბუნებრივია, რომ ეს ყოლა უნდა ვლინდებოდეს, არა პასიურ მდგომარეობაში კი არ გადავდივარ, აღან დავინახე, რომ ღმერთი ჩემს ზეზრონავს, არამედ ყოლა უფრო მეტად აქტიურდება ადამიანი. და ამიტომაც აი პავლე მოციქული კარგად ჩამოთვლის დღეს კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში უამრავ ცხოვრებისეულ სიძნელეს, უამრავს და ამბობს, რომ ჩვენ ამ ცხოვრებისეული სიძნელების დროსაც უნდა თავს ვავლენდეთ როგორც ღვთისმსახური, არა როგორც ქრისტეს ერთგულნი
მოღვაწენი, მნენი, მეგობარნი, მონანი, ძმანი და დანი და ზეციური მამიშვილები. ანუ არ არსებობს ამ ცხოვრებაში რაიმე ისეთი, რომელმაც ჩვენ შეიძლება გვათქმენოს, თუ ქრისტიანები ვართ, რომ ისეთი ცხოვრებისეული მდგომარეობა არის ისეთი მძიმე, რომ უბრალოდ არ შემიძლია რომ ღვთისმსახურებაში ვიყოთ. ჩვენ მუდამ ღვთისმსახურებაში უნდა ვიმყოფებოდეთ, რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ. ეს არის ქრისტიანის თათვის ნორმალური მდგომარეობა. და ეს მდგომარეობა არის ის, რაც ჩვენ გვასხონებს და გადაგვარჩენს, რაც ჭეშმარიტად ქრისტეს მოწაფეებად გვაქცევს. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.